მე შენ მიყვარხარ. უცნაურია, მაგრამ შენმა ერთმა ღიმილმა თავმოყვარეობა დამაკარგინა. მე ყველაფერი მივატოვე. ოჯახი, მეგობრები. ამ ბინძური ქალაქის ჭაობში როგორც იქნა გამოჩნდა ის, რაზეც აი ასე დიდხანს ვოცნებობდი. ნამდვილი გრძნობა, გრძნობა შენდანი. შენს ფეხებთანა ვარ. არც ერთ ქალს არ ღირსებია ეს. შენ ჩემი უნდა გახდე. ჩვენ წავალთ აქედან შორს, სადღაც ზღვასთან, სადაც ზღვის მოქცევა და შენი ხმა გამაღვიძებს ხოლმე. მხოლოდ ერთი ხო, ერთი პატარა სიტყვა და მე მსოფლიოში ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიქნები. მაშ გამეცი პასუხი. რატომ დუმხარ? რატომ გინდა რომ ჩემი ტანჯვა გაგრძელდეს? ე, კარები მოგვიხურატო? ბიჭო, გეუნები, ეგ არის პუტანკა რა, ლეზოს ყავს გაჟიმული ფული უნდა მიგვეცატო. ბიჭო, გეთქვა მერე თავიდან, თო რო დავდექით ამ ხალხ. არა გვაქვს ორი გამოშტერებული რო დავდექით რა. ფული არა გვაქვს. არა გვაქვს? წავიდეთ მაშ ვიშოვოთ. წავედით.